ანსამბლის სახელი? ანსამბლი ნანინა. ანსამბლი 18 წელს ითვლის, რაც ჩვენ ერთად ვართ შეკრებილი და ვმღერთ. ჩვენ ზუსტადაც იმიტომ ვარსებობთ, რომ მსმენელამდის მივიდეს ეს ჩვენი გულიდან ამოსული, რასაც ჩვენ ვმღერით, აი ამ კეთილშობილ საქმეს ვემსახურებით ძალიან დიდი სიყვარულით და მონდომებით. წარმატებები ნახვამდის. კარგად. ამის მეტი რა შემრჩება, ვარი და ვარარე. ხული ჩავაბათ ბიჭო, შენ კი გენაცვალე. ჰეი-რა, ხული ჩავაბათ ბიჭო, შენ კი გენაცვალე. ჰეი-და ქვემოდან აკეთებ. შენ კი გენაცვალე. ჰეი-და ამის მეტი ვათამაშოთ, შენ კი გენაცვალე. ჰეი-და, ერთხელაც შემოუაროთ, შენ კი გენაცვალე. ჰეი-და, მოდი ეხლა დავამთავროთ, შენ კი გენაცვალე. ჰეი-და ეს რა იყო? აბა, როგორ ხართ, გოგოებო? მადლობა. საიდან ხართ? თელავი. თამარი არის ქორეოგრაფიის დედოფალი. სასიამოვნოა. თქვი ერთი ხო, არა, ძალიან სასიამოვნო იყო, რომ საასიმღერო ნიმუშს ახლდა ფერხული. ქორეოგრაფი ნამდვილად არა ვარ, მაგრამ ანუ ქორეოგრაფი ცალკე არ გყავთ, თქვენ თვითონ აკეთებთ აბა, დიდი მადლობა ხალხო. დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. სულ ცეკვა სიმღერაში გაატარეთ დრო რა. სასიამოვნო იყო, ნახვამდის.